Politikuri shekhedulebis gamokhatis utsleba qvelas gaachnia ratkma unda, magra politikuri shekhedulebis ar gamoikhateba kvebis da botlebis rolit, ar gamoikhateba gantsloobul shekhedulebis adamianebis fizikuri devnit, amiton ის რაც მოხდა გუშინ ზუგდიდში იყო აბსოლუტურად მიუღებელი. მე ასევე ძალიან საგანგაშოდ მიმაჩნია ის, რომ ყველა ეს ადამიანი გამოუშვეს დღეს ასლარიან ჯარების საფასურად და თუ ჩვენ გვეცოდინება, რომ ამ ქვეყანაში ძალადობის და ქვეყნის როლის ფასი არის ასლარი, მაშინ ვერასდროს ამ ქვეყანაში ვერ დაალაგდება სიტუაცია და ვერ გადავალთ ნორმალურ ცივილიზებულ დიალოგზე. ამიტომ ვფიქრობ, ხელისუფლება ვალდებულია გააკეთოს ყველაფერი, არა მხოლოდ იმით, რომ პოლიცია მუშაობს და სხვა შორის დღესაც და გუშინაც პოლიციამ კარგად იმუშავა და მე მათ მადლობას ვუხდი, მაგრამ პოლიციის მუშაობა არის არა მხოლოდ ის, რომ ადამიანები განაცალკევოს, აუცილებელია ხელისუფლების მხრიდან მოდიოდეს სიგნალი, რომ ძალადობა არის მიუღებელი და დასჯადი. ეს არის მთავარი, თორე თუ ვინმეს გააჩნია განსხვავებული პოლიტიკური შეხედულება და ამ შეხედულებას ნორმალური ცივილური მშვიდობიანი ფორმით გამოხატავს, რა თქმა უნდა ამის საწინააღმდეგო ვერავის ვერაფერი ვერ იქნება.